უცხოეთის ახალი ამბები ჩვენის პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. სირიაში ბაშარ ასადის რეჟიმს 33 სამხედრო მაღალჩინოსანი თურქეთში გაექცა. დეზერტირებს გენერალი მეთაურობს, ინფორმაციას კი თურქული მედია ავრცელებს. სირიელმა სამხედროებმა თურქეთის საზღვარი ოჯახის წევრებთან ერთად გადაკვეთეს. 200-კაციანი ჯგუფი თურქეთის სამხრეთ პროვინციაში ჰატაის ბაზაზე განათავსეს. სამხედრო მაღალჩინოსნების გაქცევასთან დაკავშირებით სირიის ხელისუფლებას ოფიციალური კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. ავღანეთის საზღვართან კი შეტაკებები ისევ გრძელდება. ბოლო მონაცემებით თალიბანსა და პაკისტანის არმიას შორის დაპირისპირებას 8 პაკისტანელი ჯარისკაცი და 15 თალიბი შეეწირა. პაკისტანელი სამხედროების საგუშაგოს თავს 100 მეტი თალიბი დაესხა. ტერორისტული ორგანიზაციის წევრები პაკისტანში ავღანეთიდან გადავიდნენ. ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნებში მოჰამედ მორსის გამარჯვებას ტუნისის მმართველი გუნდი ზეიმობს. აღორძინების პარტია მთავრობაში რევოლუციის შემდეგ მოვიდა და ზომიერ ისლამისტურ ძალად არის მიჩნეული. არაბულ სახელმწიფოებს შორის ტუნისი პირველი ქვეყანაა, სადაც 2011 წელს რევოლუციური გზით რეჟიმი შეიცვალა და არჩევნები ჩატარდა. მოჰამედ მორსის გამარჯვება ძალიან გაგვიხარდა. ის საზოგადოების რევოლუციის, ტაჰრირის მოედნისა და ისლამური მოძრაობის კანდიდატი იყო. იმედი გვაქვს მორსი ეგვიპტის რევოლუციური იდეების რეალიზაციას მოახდენს. პრეზიდენტის იმპიჩმენტის შემდეგ პარაგვაი დიპლომატურ იზოლაციაში ექცევა. მეზობელმა ქვეყნებმა ანსუნიონსიდან ელჩები გაიწვიეს. ყველაზე მკაცრი ვენესუელის პოზიცია აღმოჩნდა. დიპლომატიური ურთიერთობის შეწყვეტის გარდა უგო ჩავესმა პარაგვაის ნავთობის მიწოდება შეუწყვიტა. 15 ივნის პოლიციასა და ფერმერებს შორის შეტაკების დროს დაღუპული 17 ადამიანის გამო პარლამენტმა ფერნანდო ლუგოს იმპიჩმენტი მოუწყო. სამხრეთ ამერიკის ქვეყნები მომხდარს გადატრიალება დაფასებენ და ახალ პრეზიდენტს არ აღიარებენ. მექსიკის ყურეს ტროპიკულმა შტორმა დებიმ გადაუარა ქარის სიჩქარე საათში 95 კილომეტრს აღწევს. ციკლონმა ნავთობისა და გაზის მომპოვებელი საბადოების მუშაობა შეაფერხა. მეტეოროლოგიური პროგნოზით შტორმი თანდათან ძალას იკრებს და ზუსტად 24 საათში პირველი კატეგორიის ქარი შხლად იქცევა. ციკლონი ამჟამად ფლორიდის სანაპიროსკენ მიემართება, სადაც უკვე გამოიწვია ძლიერი წვიმა. ინდოეთში ისტორიული ტაძარი ისევ იწვის. მეხანძრეები ხანძრის ჩაქრობას ამ დრომდე ვერ ახერხებენ. 200 წლის ხის ნაკეთობას ცეცხლი გამთენიისას გაუჩნდა. დაღუპულების ან დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე არ გავრცელებულა. მიმდებარე ტერიტორიიდან უკვე დაიწყეს მოსახლეობის ევაკუაცია. ხანძრის გამომწვევი მიზეზი კი ჯერ ისევ დაუდგენელია. 40 წელი უოთერგეიტის სკანდალიდან 1972 წელს პრეზიდენტ ნიქსონის საარჩევნო კამპანიის წევრებმა დემოკრატიული პარტიის შტაბბინა გადახეს. შემთხვევა ვაშინგტონ პოსტის ჟურნალისტებმა გამოიძიეს. საქმის დეტალების გახმაურების შემდეგ კონგრესის საგამოძიებო კომისიამ დაასკვნა, რომ პრეზიდენტი ნიქსონი საუბრებს უკანონო გზით იწერდა. მიზანი კი ოპონენტების დისკრედიტირება იყო. სკანდალი საარჩევნო კამპანიის დარღვევას, პოლიტიკურ შპიონაჟს, საიდუმლო საბანკო ოპერაციებსა და საბოტაჟს მოიცავდა. ხმაურიანი ჟურნალისტური გამოძიება პრეზიდენტის გადადგომას გომით დამთავრდა.